Salam, მოგესალმებით კოლეგებო, ქორუმი გვაქვს, შეგვიძლია დავიწყოთ მუშაობა. Წარმოდგენილია დღის წესრიგი, რომელიც შედგება ორი საკითხისგან. Საქართველოს პარლამენტის წევრების ვლადიმერ ჩაჩიბაიას, ირაკლი ბერაიას, ელისო ბოლქვაძის, ალექსანდრე ტაბატაძის, გიორგი ხელაშვილის, რესან კონცელიძის და ალექსანდრე ელისაშვილის მიერ საკანონმდებლო ინიციატივის წესი წარმოდგენილი საქართველოს კანონის პროექტის მუზეუმების შესახებ საქართველოს კანონში ცვლილების შეტანის თაობაზე განხილვა მესამე მოსმენა. Მოხსენებელი კულტურის კომიტეტის თავმჯდომარე ელისო ბოლქვაძე. Მეორე, საქართველოს 2022 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის შესახებ საქართველოს კანონში ცვლილების შეტანის თაობაზე საქართველოს კანონის პროექტი მოხსენებელი საქართველოს ფინანსთა მინისტრის პირველი მოადგილე ბატონი გიორგი კაკაურიძე. გთხოვთ ხელსაწევი დამიდასტუროთ დღის წესრიგი. Მადლობა. Გადავიდეთ საკითხის განხილვაზე. Დღის წესრიგის პირველი საკითხია საქართველოს კანონის პროექტის მუზეუმების შესახებ საქართველოს კანონში ცვლილების შეტანის თაობაზე მესამე მოსმენა, რომელსაც მე წარმოგიდგენთ. Იურიდიული დეპარტამენტის მიერ კანონპროექტთან დაკავშირებით წარმოდგენილია რედაქციული ხასიათის შენიშვნები, რომელიც გავითვალისწინეთ. შედეგად კანონპროექტი დაიხვეწა იურიდიული ტექნიკის თვალსაზრისი და თქვენ უკვე დარიგებული გაქვთ ყველას გასწორებული ვარიანტი, რაც შეეხება კანონპროექტის შინაარს, იგი უცვლელია. გთხოვთ კენჭი უყაროთ, ვინ არის მომხრე, რომ დაუჭიროთ საქართველოს კანონის პროექტს მუზეუმების შესახებ საქართველოს კანონში ცვლილების შეტანის შესახებ. Მადლობთ. გადავიდეთ დღის წესრიგის მეორე საკითხზე. Საქართველოს 2002 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის შესახებ საქართველოს კანონში ცვლილების შეტანის თაობაზე საქართველოს კანონის პროექტი. მომხსენებელი ბატონი გიორგი კაკაურიძე. გთხოვთ ბატონო გიორგი, წარმოგვიდგინოთ საკითხი. დიდი მადლობა, მოგესალმებით. Შედარებით მოკლე ცვლილებაა, წინა ცვლილებებთან შედარებით უფრო მარტივი პარამეტრებია შედარებით. მოგახსენება, ჩვენ სექტემბერში გქონდა ბიუჯეტის ცვლილებები, რადგანაც ეკონომიკური ზრდის პროგნოზი 6%-დან გავზარდეთ 8.5%-ამდე. თუმცა, როგორც მაინც ეს იყო პირველი ნახევრის ანალიზზე დაფუძნებული და მეორე ნახევარი უფრო კონსერვატიული დაგეგმით შევინარჩუნეთ, თუმცა უკვე 10 თვის მონაცემები მიგვაქვს და 10 თვეში ჩვენ ეკონომიკური ზრდა გვაქვს 10%, შესაბამისად წლიური პროგნოზის განვაახლეთ და წლიური პროგნოზის მაჩვენებელიც ავიყვანეთ 10%-ზე, ანუ 8.5% მაგივრად შეადგინა 10% ეკონომიკური ზრდის წინასწარმა მაჩვენებელმა. რაც შეეხება სხვა პარამეტრებს ეკონომიკურს, დეფლატორის მაჩვენებელი, კლიენტში და პროდუქტის დეფლატორის მაჩვენებელი, რაც უკვე სტატისტიკის სამსახურმა გამოაქვეყნა სამი კვარტლის მაჩვენებლები, მაგის საფუძველზე შევამცირეთ 10.5%-ი ქონდა, შევამცირეთ 9.5%-ამდე და საბოლოო ჯამში ამ პარამეტრებზე დაყრდნობით, ასევე იმის გათვალისწინებით, რომ გასული წლის კლიენტში და პროდუქტის ნომინალური მაჩვენებელი დააზუსტა სტატისტიკის სამსახურმა, 72.3 მილიარდი ლარია წლის ბოლოსთვის პროგნოზირებული ნომინალური შიდა პროდუქტი. ფაქტიური მობილიზება გადასახადების, რაც გვაქვს, გვაძლევს საშუალებას, რომ ჩვენ გავზარდოთ საგადასახადო შემოსავლები დაახლოებით ჯამში 500 მილიონი ლარით, 496 მილიონი ლარით იზრდება საგადასახადო შემოსავლები სახელმწიფო ბიუჯეტისთვის და ჯამში ნაერთი ბიუჯეტისთვის იზრდება 526 მილიონი ლარი. აქედან 491 მილიონი სახელმწიფო ბიუჯეტში მოდის, ხოლო 94.3 მილიონი მიდის მუნიციპალურ ბიუჯეტებში. გარდა ამისა, სხვა შემოსავლებში არის ზრდის საშუალება, რაც ფაქტიურად მობილიზებული გვაქვს უკვე 11 თვის მონაცემებით, შეიძლება ითქვას დაახლოებით 105 მილიონი ლარი შეგვიძლია გავზარდოთ ჩვენ სხვა შემოსავლების მაჩვენებელი და ჯამში ეს არის 596 მილიონი, რაც დამატებითი ფინანსური რესურსი გვაქვს ამ ეტაპისთვის. ეს თანხა ჩვენ შეგვეძლოთ მთლიანად გამოგვიყენებინა დეფიციტის შესამცირებლად, თუმცა დადგა საჭიროება რამდენიმე მიმართულებით თანხების გამოყოფის და თქვენ ის ნებართით მოგახსენებთ იმ ძირითად მიმართულებას, რაზედაც ხდება დამატებითი თანხების გამოყოფა. ჯამში 507 მილიონი ლარია, ძირითადად ორ სამინისტროზე მოდის თანხები, 330 მილიონი ლარი ემატება ეკონომიკის სამინისტროს და შინაარს მოგახსენებთ. აქედან 230 მილიონი, უდიდესი ნაწილი მთელი ცვლილებების, არის
Biugeci catolic din Bultanhar, omeli seshat gada exemba, naftobisa da gazis corporația, sta SSH, sacerul gahta, imbisa tu srom, naftobisa gazis corporația, muzurul osa, gazis bunebrui airis ședzena, masca usertia nad gada sahteli este în hada, ahlobit marci, srula sunt nakondes da farului, bunebrui airis gada sahteli este în hada, șem cum șeta bubiat gazis mohmare bidan gaum dinare, șezleb srom, espuli, alchidan, ora sus dati milioane de aridan, da ahlobit asamus dati milioane. Oretas, ozda samca sui da abunos biuđeci, holodana ce ni samo 3 milioane lari, da bunde ba, oretas ozda otchis lis ganma lubași. Esaris, tavari razeci imate batan hebi, garda amisa ekonomiki sam ministroși, aris gaze picire biștuis, katualisi nebuli 8 milioane lari, mogu se neba čum konda oretas ozda otchis, ozda samca sui biuđeci, ce de buli estan hatumca, Uneiden cel cu aux resurse, cel cu aceea nu am să facă suaz de companie, s-o meriți uzrunul copsim, samu și-au obisnuit, apina se basrat, musahle obisnuit, gaze pisire basa, șeie heba, și s-a mamisat, estan ha, cel cu aceea nu am să companie, s-o meriți a anas haurus, contractorul obisnuit, samu și-au obisnuit, și s-a mamisat, a gari kneba, mundunul cel cu biugeci catolici nebuli, estan ha, dar bolo sabolo variante, la țari s-a mutkenili, i cu ue estan ha, a gari catolici nebuli. Carda, mi s-a economic, s-a ministru și s-a credut, s-a garantat. Eu schimb spălările și ari s-au zătut cu 5 milioane lari economia, iar s-a economia că am din arici dar o pandemie s-a sulle vișen comba, motxo na am produse și dar e bicem cirda, chem cire bolii motxo na isa xau că orice s-au zătut samit lis biuțe dispară metre și dar s-au zătut 5 milioane naț în deba electrocadam se mihaze bicem chem nevlo bis parcule și s-a chemt post ana monat zilo bis tanke bis că de sâcte de tram din noi proiecte naț în deba este. Meure mimartule basadat sa da guaux, se sare ce-am dat sa ministru, ce-am și arisot, cum zat 15 milioane de lari, ori componente ce e heba, pirul componente iaris ce-am dat sa programe, bita sa o altă, ce-am dat sa nu rat sa trei cum are obit ca și srule bari, de musalod neliero, te cambri și srule bari, de la cicneba, mi si parcle și asta n-ați găurit pe el, tanhe birom, raime valde, bule pe biarca, da cu sa sam ministru, smo de unul 300, ori 40 milioane de lari, mate, ba, ce-am dat sa programe, bisu se concretul, sa o altă, ce-am dat sa programe, stui, holo, dar n-aș ni urmă zat 15 milioane de lari, iar isim proiectis. Tați reba romelic, ce nu orieta s-o da samit de sa biuce ce cu catoale ține bulu cu se saris și dieta spina zgatul de sați horbeli complexe bișene bloba. Izule bit gada at glebul prista ca sahle bistuis, sa din zero procedură bit asrule bulia da, tanhi șari scoari sa ce roim strom, sa mobilizam bizați sa mușa obi da iscos. Amitom umjobesi coru arta ulu de bodit, mă udeonu scris dați gopas dați, el sunt icneba, avansis nații de gada htili, mi s-a tuis rom, sa mobilizați sa mușa obi compania da iscos. Umjam și șuitas milion lari ani pro proiectia este, nu ati procent din argamul de samasi, dar chlobit cu 8% din spargle și icneba, gata htili, da, mi spargle și da, i trebuie în companie bugue, și să promis, mă uzam mobilizați, eu sam șauez. Culturis sa ministru bolom imartuleba, sada stankis damate bahteba, nu es principiu ușorot orietas ozda urit lis saciruleba sa rukavširdeba, tunca harci ca sacevia orietas ozda urit sve, imi sa tuisrom orietas ozda sami da ozda urit kutkaz gamulubaši, rogurc premier ma ca agnășnia sa kartolo și kanhor ciel de sa iseti aktivu bebi romeli sa bolo ojam și helșe uțkops turizmis Garnitare bazda meti turismis, turistis, șemocuanas, cuecanași, esaris, saiet, șeris, tagiare, bulivars, ploibis, momkele, bisede, cupebis, concerte, bisede, sakartoloși, schodas, cuecanis, bebi, romlis, ceamuri, biugeti, da, statul, da, arista, ahlobi, tot cum zda, 5 milioane lari, tunca, ce e nehla gamokop, samus da, 8 milioane lari, da, nacenis, da, pina seba, ok, ca horcel de bar, realize bulivars, bilete, bisede, da, gamom dinare, da, sabolo, ceamși, da, statul, da, ahlobi, am honise bisda sule bishem nim kideu resursi darcheba bilete bishem osul shemdgom da akhlobit 15 milioni rats ukve shesazlebeli ikneba gamoqenirubul mes momdeno tsdes kideu honisebebis dasagegmat da bolos sakhmtsipo datsvis spetsialur samsakhovs aks mtsire deficiti 2 milion 350000 as savardisho moednis mshenebloba mimdinareobs mosamsakhuretatsvis 2 milion 350000 emateba am kutkhit da
10 მილიონი ლარი გვაქვს გათვალისწინებული მუნიციპალიტეტების ტრანსფერებში, რომელთაც გარკვეული დეფიციტები აქვთ შემოსავლებში. ამ მუნიციპალიტეტების დახმარებისთვის არის ჯამში 10 მილიონი ლარი გათვალისწინებული. ეს ყველაფერი ერთობლიობაში არის, რომ 596 მილიონი ლარით იზრდება საშემოსავლო ნაწილი, 507 მილიონი ლარით იზრდება ხარჯვითი ნაწილი და შესაბამისად დანარჩენი თანხა ხმარდება დეფიციტის შემცირებას, ნაცვლად 3.2%-ისა, რაც დეფიციტი განსაზღვრული იყო სექტემბრის კანონით. სექტემბერში განხორციელებული ცვლილებებით დეფიციტის მაჩვენებელი ჩამოდის 3.1%-ზე და ვფიქრობთ, რომ ფაქტიური შესრულების მიხედვით 3%-იანის ფანგლებში იქნება უკვე წელსვე დეფიციტის მაჩვენებელი. დიდი მადლობა, ეს არის ცვლილებები, რაც წარმოდგენილია თქვენს წინაშე. ზადვარ კითხვებს უპასუხო. შეკითხვები ხომ არ გაგაჩნიათ? Vin ar să mă închrem Harry Davucinut, Sakartos, Orieta, Sosda, Orițle, Saham, tipul Biucet, Sahab, Sakartos, Canon și Trule, Bișeta, Nista, o bază. Sakartos, Canon, Nis, proiect. Mă duc, tine am de chihomar, ar fi mie. Didi Madloba. Mă duc, comitetul Sutoma, da, Srule, Bolia, Didi Madloba.